და სამი შედა. შეიძლება გადაცხადში სხვანაირ 10 უწერია. უზა! რადამერი ხარ? აუ, ვიშო გადაცხადში მე შევარცხე 10 წერია და ზაიცები და ფოტო ამასთან ჩამდეს და გაცხადა დაშორდა სხვა ისეთი. რატომ გაცხადა? შეიძლება 15 ხაიქელა. აკო ნომერ, აი რაჭო ნომერი? გარემოსები წაჭა. დახტევა თავი.
Rani! Rani, godi! Ну, вот, да. Это,
Super Wasser war schon da. Ocho, super, Ocho. Auch der Grün. Hey, geh los! Alter, bitte, Thank you.